წმინდა ეფრემ ასური სწავლანი სინანული ხე ცხოვრების თავი 26 ნუ თუ მართლები ქრისტესთან ერთად ათასწლოვანი სუფევის შემდეგ ისევ წარდგებიან სამსჯავროზე არამც და არამც მაშ როგორ განახელ მეორეთ მოკვდებიან ისინი და ისევ აღდგებიან როგორც პავლე მოციქული ამბობს კვდრეთით აღდგომის შემდეგ ჩვენ ცხოველნი ესე რომელ დაშტომილი იყვნეთ ვერ მივეწიფნეთ შესვენებულთა მათ არამედ როდესაც ყველა ერთად აღდგება მართლები და ცოდვილები ანუ ცოცხლები და მკვდრები მაშინ ჩვენ ცოცხლები კი არ მოკვდებით წინასთან არამედ აღვიტაცნეთ ღრუბლითა შემთხვევა უფლისა ჰაერთაზე მაშ ხედავ რომ კვდრეთით აღდგანი მართლები უკვე აღარ მოკვდებიან და მაშასადამე მესამე აღდგომაც არ იქნება მაგრამ იმდენად რამდენადაც პირველად ქრისტეს ჯულის ქვეშ მცხოვრებნი აღდგებიან შემდეგ ჯულის ქვეშ მცხოვრები მართლები და ბოლოს ყველა ცოდვილი ყოველივე ეს კი ანასთან წამისყოფით მოხდება და არა წლებისა და დროთა განმავლობაში რათა ქრისტეს სამსჯავრო აღსულდეს მოციქულმა თავისთავი ჩააყენა ამავე რიგში ამ სიტყვებით ჩვენ ცხოველნი ამით მან მიგვახვედრა რომ ორივე აღთქმის მართლები ცოდვილებთან ერთად აღდგებიან და ძველი აღთქმის მართლებისა და ცოდვილების აღდგომა განცალკევებული არ იქნება სახარების დროის მართლების აღდგომისა რა გიყა პავლეს არ უთქვამს თქვენ ცხოველნი ცოცხალი ადამიანები ხომ ქრისტეს მეორედ მოსვლის დროსაც იქნებიან დედამიწაზე არამედ თავის თავზე მიგვითითა ამ სიტყვებით ჩვენ ცხოველნი პავლე კი ნერონის დროს მოკვდა და რომის გარეუბანშია დაკრძალული განა შეიძლება ივარაუდოს ვინმე რომ სიტყვებში ჩვენ ცხოველნი პავლე გულისხმობდა მკვდრეთით აღდგარ მართლებს ქრისტესთან ერთად 1000 წლის განმავლობაში რო განცხრებოდნენ და სუფევდნენ მერე კი მიიცვალნენ ეს რომ ასე არ არის იქიდანაც ჩანს რომ ქრისტე დედამიწაზე არ იყო მათთან ერთად და თუ არ იყო მაშასადამე არც სუფევდა მათთან ერთად და თუ არ სუფევდა მაშ რისთვის უნდა აღმდგარიყვნენ ისინი როგორ გაახსულდება გამოცხადების სიტყვები რომ ქრისტე მოვა სუფევი და იგი იქნება წინამძღვარი მართლებისა რაც რა თქმა უნდა აღსულდა თუ კი წერია რომ ზეციდან უფლის გარდამოსვლისას ანგელოზ მთავარს უბრძანებს იგი ჩააფეროს საყვის და ყველა საუწყოს აღდგომა რადგან სწორედ ამას ნიშნავს სიტყვები მოვა ზეციდან ხმითა საყვირისა ანგელოს მთავრისა და წინამორბედისა და მაუწყებლისა ბრძანებით აღმრთისა და აქედან ჩანს რომ ქრისტე დედამიწაზე არ ყოფილა 1000 წლის განმავლობაში არამედ ესესა ზეციდან მოდის ამიტომ როგორ იმეფებდნენ 1000 წელს მკვდრეთით წინასწარ აღმდგარი მართლები როდესაც ქრისტე მათთან ერთად არ იყო დედამიწაზე მეორედ მოსვლის დროს ქრისტე გამოცხადება უკვე არ არის ისე როგორც პირველი მოსვლის დროს არა დამდაბლებული არამედ დიდებული მან თვითონ თქვა რამეთ ვითარცა ელვარა გამოფწინდის მზის აღმოსავალი და ჩან ვიდრე დასავალადმდე ეგრეთ იყოს მოსულაი ძისაკაცისა ამრიგად გამოცხადება გვაუწყებს რომ ზეციდან გარდამოსული ქალაქი იერუსალიმი 6 იქნება ეს არის კიდეც ახალი მიწა აღბეჭდილი უკვდავებით ამიტომ მეტად სწდება ის ვინც ამტკიცებს რომ ქრისტეს მეორედ მოსვლა ადგილობრივად აღსულდება მაშინ როდესაც თვითონ ქრისტემ გარკვეულად თქვა აჰა გარს ქრისტე გინა თუ იქი ნუკრწამ აჰა უდაბნოს არს ნუ განხვალ ითქვა გარდამოხდეს ზეცი მაგრამ არა წინასწარ ნიშნების გარეშე არამედ ხმითა ანგელოზ მთავრისაით ანუ ანგელოზი აუწყებს ყველას რომ ქრისტე მეორედ მოდის რათა მართლები და ცოდვილები განსაჯოს დედამიწას ამიტომ ამბობს იოანე რომ ქრისტეს ბრძანებით ზეციდან ანგელოზი მოვა და ანგელოზის ხმით წინასწარ უწყების შემდეგ თვით ქრისტე გარდამოვა აღსასრულებლად იმისა რაც საღთო წერილში წერია მის მეორედ მოსვლაზე